გამარჯობათ, პატრონო ტელემაყურებლებო, ძვირფასუსტუბრებო. Მაქვს პატივი გესაუბროთ მნიშვნელოვან თემებზე. Შეგნებულად ვიკავებდით თავს კომენტარებისგან საქართველოში მიმდინარე პროცესების გამო. Ჯერ ერთი იმიტომ, რომ არ დამთავრებულა ეს პროცესები, მეორე იმიტომ, რომ გარეთ ბევრად უფრო მნიშვნელოვანი პროცესები ხდება. მსოფლიო პოლიტიკური პროცესების გულისხმობ რეგიონის მასშტაბით, ვიდრე ქართულ ხალხური ძიძგილაობა, ვიდრე ქართულ ხალხური ქიშპი და ლანძღვაგინება. როგორც ყოველთვის, ჩვენი პროგნოზები ისევ გამართლდა და როგორც დასავლეთში, ისე აღმოსავლეთში, პოლიტოლოგებმაც და პოლიტიკურმა მიმომხილველებმაც ჩვენი ინტერვიუები წყაროდ მიუთითეს თავის დასკვნებში. ამისთვის მადლობა მათ. მთავარი მიმდინარე პროცესი დღეს ჰააგის სასამართლოს გადაწყვეტილებაა და მისი თანდევი, გადაწყვეტილების თანდევი პროცესებია. Прорусული ორიენტაციის ქართველებმა ეს პროცესი სხვანაირად დაინახეს, პროდასალური ორიენტაციის ქართველებმა სხვანაირად დაინახეს. სამწუხაროდ მეტ არჩევან 1992 წლის სამხედრო გადატრიალების მერე ქართველებს არ ზგვიტოვებენ. ცუცა და უარეს შორის გვაკეთებინებენ არჩევანს დღემდე. ჰააგის სასამართლომ, ჩვენ ველოდებოდით, ამას ჩვენც ახალი არ არის ეს, ჰააგის სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, რომელიც კაცობრიობის განვითარების ისტორიაში რამოდენიმე ადამიანს შეეხო, როგორც ევროპაში, ისე აზიაში. შორს რო არ წავიდეთ და აღმოსავლური და აზიური მაგალითები არ მოვიყვანოთ, 90-იანი წლების მაგალითს მოვიყვანთ ევროპიდან, მილოშევიჩის. Მათაც არ იღეს ყურად ეს გადაწყვეტილება და ამ გადაწყვეტილების მიღმა ის ხელშეუხებლობის გარანტიებით ცხოვრობდა, მანამ სანამ საჭირო არ გახდა მისი სამაგალითო დასჯა. არ ვფიქრობთ ჩვენ, რომ რუსეთის პოლიტიკურ ხელმძღვანელობას ვიღაცა ხელს მოკიდებს, წაიყვანს, ჰააგის სასამართლოში დასვავს, გაასამართლებს და დასჯის. ესე მარტივად საქმე არ არის ნამდვილად. Ამის ნებას და უფლებას არ მისცემს თვითონ სამხედრო პოლიტიკური ელიტა რუსეთისა დასავლეთს, იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ მაშინ ჯაჭვით უნდა აესხას ყველას ბედი, როგორც ნიურნბერგის პროცესი. და ამისაგან თავი რო დაიძრნენ, ისინი ბოლომდე იბრძოლებენ. დათვლა იმაზე, რომ საპირწონე ღონისძიებებს, კონტროზომებს მიიღებდა რუსეთის პოლიტიკური ხელმძღვანელობა, ასევე იყო. და უწრფელად გითხრათ, ჩვენ ველოდებოდით, რომ რუსეთის საგამოძიებო კომიტეტი, ან უფრო მაღალი დონის ინსტანცია, სიმართლე გითხრათ, გადაწყვეტილებას გაასაჩივრებდა ჰააგის სასამართლოს და შევიდოდა მასთან სამართლებრივ დავაში. სწორი გზა ეს იყო, იურიდიული გზა, მაგრამ როგორც ყოველთვის აირჩიეს არასწორი გზა. რუსეთის საგამოძიებო კომიტეტმა ააზრა ეს სამართლის საქმეები ჰააგის მოსამართლეების წინააღმდეგ და ყოფილი პრეზიდენტი და შემდეგ ყოფილი პრემიერი მედვედევი კიდევ რაკეტებით დაემუქრა. Ну, ახლა სასაცილო აღარ არის ეს ამბავი. რუსეთისთვის ყოველ შემთხვევაში. არანაირი შედეგი არ ექნება რუსეთის საგამოძიებო კომიტეტის გადაწყვეტილებას, ის ვერც წონით, ვერც ავტორიტეტით და ვერც იურიდიულად ვერ გადაფარავს ჰააგის სასამართლოს გადაწყვეტილებას, მაგრამ შიდა მოხმარებისთვის იმუშავებს. რუსეთის პოლიტიკური ხელმძღვანელობის მომხრე და ომის მომხრე რუსეთის მოსახლეობისათვის ეს გადაწყვეტილება იმუშავებს იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ იმუნიტეტს რუსეთის ფედერაციის საზღვრების ფარგლებს
шигнит майн шеукнис, тревандел русетис политику хемзуанелобас. Карда амиса из сауцилеблад и мушавепс русетис хардамчер квекнебзе да мосахлеобас. Эй сакартвелоши хвариан про русети. Омлепсац ратом гац русетис гамарджуеба ундат. Ратом гац. Веранайряд верми ухтит. Маграм майнц. Багати арчевания. Когда адрес, там есть арчевание, я вам посохс. Если проруси, если мы хотим колонны бисадать, а уж кое-где, кое-где мисса, мисса Шуалеба, имедида, там есть мартлебис на мотивация, хардачерис мотивация, русский сатвис. Синамдулеши. Хаги со самартлос гадать, кое-то лебари первели набиджи. А мы шендег мохуеба Темнис процедуры би, да, а мы сейчас дек мохуеба гансак утребули санкции би, им адамияне бистуиста, им квекне бистуис, ромлебиц, усет политику дехемтуанелис, девнаши армии гребен монацилы обас, а серо, мовлене бис, гами таре бас, давелодот, процессы би, порсиле булад, витардеба, Миухедава Димисавро, русский политику и хемзване лоба. Им укреба да агрдзелепс Украины с бомбуас. Русет Украины с омши фронтзе. Тапи не були цуллебеби да бакия оба. Русет из хридан, ро из цалян мале да ам тауреб да амоз. Гамарджобит арчанс метиц. Русет из политикури хемзуанелобис прессам сахурма калбатонма ромельма зараэльцхел гагуланцга чуэн картвелеби да масхара тагуигдо сакартвело самшобло чуэни ганацхадаро русети мзадарис дипломатиури гзит гадацквитос да молапаракебебис гзит гадацквитос проблема украинаста эсец гзавнилия эсец сашуалеба. Могли бы залезть на уцнаури омия, рогурц адреван бобдит, эсарис сам хедру политикури вачробис оми, садац ори мартмади дебели квекана, рогурц минимуми дайчоке, стуарда ингрева дата арцайкце. Чуэн аргугония ро ам омши, рагаца гансак утребули амбиции бидарча русетис хемтуанелобас, Рогур Цадре Вамбобдит, Хадзалебис концентрация, Смуахтен, Сим территории без касаконтролеблат, Асатвисеблат, Румлебзес Тавидан, Орито Созда, Орито Созда, Теберламда, Конда, претензии би, Амазрат Конда, Шепута, Тумуахерха, Амазрат Пареба, Тумуахерха, Амазрат Пареба, да, Мериама Шепутавс, Гамарджобат, Амаз шепутавс шида политикури базриствис, чамоушепс кинис пардас, амазе лапараковни чуен да. Мивигабт ахали типис чдилует Кореяс, ромелмат шейлеба залян цуда димокмедос сакартвелозе. Эхла ис рац хтеба сакартвелоши цалке ганхилвис темаа да цалке ганхилвис сагания чуен аргугония, ро эс саэрто контекстидан амогреджили процессебия. Амаз эрти залян диди гадацема царекопаро висауброт, имитом ром эскта адапириспиреба да эс конфликти ар дацкебула дгэс. Уахло эс царсусту гадавхедов, чейлеба давицкот. Амаз эл лапараки атацкас озда эрти цридан, имиц гагрдзелеба. Чуев пикробт ром сакартвелоши прорусули ориентациис залебма патроны бис давали бит, да продасалури ориентации сдали бма, а себе патроны бис давали бит, эртманец зала моу синджес, эртманец кбили моу синджес, да, эс мосалодны лицихо, уканаскны лицле бис манзил за сакартвелоши, сашинели антидасалури риторика, да, антидасалури пропаганда мидис, да савсебит бунебривия, ам пропаганды с чем кетепс гаучтат сурвили энахат ра шедеги гамо. Дайзи на халхма, да бечал, да халхи.
гипнозис кое чаварда синанулши чавагдет кавахедет чрдилуетискен. Маграм ам пропагандас товари убедуре бачир. Саравин арла паракоп сабхазетсе да цхинвалзе ам пропагандизро. Саравин араприс гарантии псаризлева да санам цхинвали да абхазети ари окупиребули манам про русули ориентациис пропагандас аракс перспектива. Карда и мисаро, а из прорыв пропаганды с тебе пушоу лобен. Да? Сам шо было с ланзуа гинебаши, миссим момаулис ланзуа гинебаши, да? Картуэлиерис момаулис масхара тагдебаши, ихтиян пул, ихебен танхебс, да из пули мере сахши мияк. Радкмаунда, да, правда, савлуи дзалебис хриденац, зедметат гада чарбебули, мунатебия, да шеурацкопебия, арцесарали карги, да саэртотра. Тураме убедуребам, пчирис пирвел рикши, пчирис сакутари тавида. Нурц америкелебс, да дасавлец вабралебт, чвени убедуребас, да нурц русепс ну вабралебт, да нурц кидевс хва нуравис, нураперс ну вабралебт, нормалури чкуяни адамьяни сакутар тавши едзебс пирвел рикши мизес. Чуэни убедуре бахои сарирог, гамарджуеба чуэния, имиторо гирсеби варт, да давим сахурет. Да чуэни марцхискуи сибрали, эсэ арари. Куэла марталия сакартвелуши, абсолютурат. Куэла симазе укетеси унда гамочтес, видре ари. Арми гуачния чуэн самартлианат мидгомеби, шида политикури процессы без мимарт тасаулетис. Арми гуачния самартлианат русетис политикури хемзуанело без мидгоме без шида политикури чуэни процессы без мимарт дгэсавит нателия. Раро. Эс ориве мхаре тависи интересы без сасаргебло дамодзравэпс сакартвелоши тависи интересы без чкупэпс. Сакартвело сасаргебло тки. Да болос, кидеви меуреб, залям беври слаубари ше излеба, да сахеле бит, гуаре бит, да пакте бит, мимдинаре процессепсе. Мимдинаре. Магалитат имист кма ше излеба, да ро, из акция, ромелицико, сахал хо шекреба. Политикур акция, дверга да изарда, имит ро, вигацеебма, кхеби исролез, да вигацеебма, молотовис, коктейле би исролез, да вигацам дашала исини, да. Родесац организеба сверу кетепт. Родесац халхис джансах да бунебрю протест, система ши вер акцепт, ну и бралепт политикосубас. Эсэ хэба им адамьянепсац, ромлепсац ам канонис мигэба шеэзлот абсолютура думтки унеулут сам этапат. Дгэс исэв дгас, чуэни кэкэнис цинаше, проблема, отхмозда торметы цэлэс мэрэро дайцко. Канони иллюстрации шесахэб, канони цру информации без гавцелеби шесахэб, канони сахэмципоз галати шесахэб. Эртим харе меоре седзахис могалатес, меоре пирвел седзахис да. Ра ари галатис преференция арвици тарави. Полос минда висаргебло шемтховит, да сакартвелос премьер-министр, сакартвелос сагарео сакмета министр утхраром, ძალიან სერიოზული ადამიანი იყო ჩამოსული ამ ბოლო დროს გაერთიანებული სამეფოს საგარეო საქმეთა მინისტრი. Ეს არის ადამიანი, რომელიც გადაწყვეტილებებს იღებს. Საქართველოში ბოლო წლების მანძილზე ჯორჯ ბუშის შემდეგ თუ ვინმე ჩამოსულა, ორი ადამიანი იყო, ვინც გადაწყვეტილებებს იღებს, ეს იყო შარლ მიშელი და ეს საგარეო საქმეთა მინისტრი. Დანარჩენების ყველა იყვნენ მოენეები, ჩამოდიოდნენ, ისმენდნენ ინფორმაციებს და ჩახქონდათ. Ეს ხალხი გადაწყვეტილების მიმღებთა სიაში არიან და იმ წრეში არიან, სადაც გადაწყვეტილებები მიიღება. Ამ ადამიანს შეუძლია საქართველოს ხელი მოჰკიდოს ამერიკის, რუსეთის და ევროპის დახმარების და ევროპასთან შეთანხმების გარეშე.
და ნაბიჯ ამოიყვანოს აი ამ ჩაკეტიდან, აი ამ ჩიხიდან. ჩიხიდან კი არა, უკვე 40-დან. Албат ткен цицит, маграм тавсуфлеба мивецит ме да чема танамуазреებმა ეს თქვენთვის გვეთქვა. Დღეს ყველაზე ნათელი წერტილი ეგ მიმართულება ქართულ საგარეო პოლიტიკაში, რომელსაც ნამდვილად შეუძლია შედეგზე გაგვიყვანოს. Მშვიდობის თვალსაზრისითაც, სოციალურ-ეკონომიური განვითარების თვალსაზრისითაც და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის თვალსაზრისითაც. Მიუხედავად იმისა, რომ დეტალები არ ვიცი, რაზე ისაუბრებ, გეტყვით, რომ კიდევ ერთი შეხვედრა გექნებათ. Შეიძლება ეს შეხვედრა იყოს შემთხვევითი. Და აი მესამე შეხვედრაზე უკვე ფრჩხილები გაიხსნება ჩვენ სასიკეთოდ. Ამ ხას არ გადაუხვიოთ, რეგიონალური განვითარების პერსპექტივაზე მუშაობას არ გასცდეთ. Მადლობთ ყურადღებისათვის.